ქართველი ჩამოვიდა საჭკრობა და ახაც ქართველი ხდება. ანუ ჩვენ მიყვ ასეინო მეგობრებო პრაღის ქუჩებში. ბაქარი არის ჩვენი დიჯეი დღეს. ისიც ჩავით. მოვიდა ლევანი. აი ასე ხურდება, ხურდება, ხურდება სასტავი. მინე ფორმასთან. არ ვიცი, მოყარულები იარა და ზილეტანტები არა. მოგესალმებით მეგობრებო, მე ლევან ქერდიყოშვილი ვარ. ეს კი კრივის სამყაროს მორიგი სიუჟეტია. მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ მუდამ იქ, სადაც არის ქართული კრივი და ახლა კი ვიმყოფებით შუა ევროპაში, ჩეხეთში, ქალაქ პრაღაში, სადაც ჩემთან ერთად ხედავთ ერთმანეთის ძველ გამოცდილ მეტოქეებს, ბაქარ გელენიძეს და ლევან იანქოშვილს, თუმცა ამჯერად ძველი მეტოქეობა გვერდით არის გადადებული და ორივე ეს მებრძოლი წამოსულია პროფესიონალურ კრივის არეიტინგო ბრძოლებისთვის და ჩვენ აქ ვართ როგორც ერთი გუნდი. წინ გველი საკმაოდ საინტერესო ბრძოლები. ბაქარი იბრძოლებს 4 რაუნდიან ბრძოლას ადგილობრივი ჩეხი მეტოქის წინააღმდეგ, რაც შეეხება ლევანს. ლევანის მეტოქე არის ქართველი აქაური კლუბის წევრი და მის წინააღმდეგ 8 რაუნდიან ბრძოლას გამართავს სწორედ ლევანი. ბიჭებო, პირველ რიგში თქვენთანაც მინდა ორიოდე სიტყვა რო გკითხოთ. მოდი, დღეს ვართ ერთი გუნდი, ვიცით თქვენი წარსული მეტოქეობის შესახებ, თუმცა ამჯერად ხო არ ქნის რამე უხერხულობას თქვენ რო ერთად ხართ აქ ერთ გუნდში, ასე ვთქვათ. ბაქარი, შენგან დავიწყოთ. მოგესალმებით ყველას. მე და იანქოშვილი ვარ წამოსული, ხა სწორედ ისაუბრა აქ, ხა ჩვენ ვართ იმიტომ რომ საქართველოს სახელი, საქართველოს დროშა გავიტანოთ საქართველოს ფარგლებს გარეთ და არანაირი პრობლემა არ ქნის. ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ ერთი ვართ, ერთიერი ვართ, კავკასიელები ვართ და ეს გამომდინარე სპორტიდან ესე ხდება ხოლმე რა. მე და იანქოშვილი ერთმანეთის მოწინააღმდეგეები ვართ. შენ რა სიტყვი ლევან, როგორ გძნობ თავს და ზოგადად სიტუაცია ხო არ გიქმის რაიმე უხერხულობას? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. სიმართლე გითხრათ, პრობლემას არ წარმოქმნის, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ვართ და პირველ რიგში ერთმანეთს უნდა დაუდგეთ გვერდში და თუ რამე გვაქვს გასაყოფი, ისევ ჩვენს ტერიტორიაზე გავიყოთ. აქ ერთი გუნდი ვართ და ერთისთვის ვიბრძვით, რომ ჩვენი ქვეყნის სახელი გამოვიტანოთ მსოფლიო არენაზე და გასაყოფი მე და ბაქარს არაფერი არ გვაქვს გარდა სპორტული ინტერესისა. და მაგასაც თუ გასაყოფი იქნება, იქ შეიძლება საქართველოს გავყოთ აქ, რატომ არა, ან რა უნდა გავიყოთ აქ? აქ დავხოცოთ ევროპელები და ავი რა. ჩვენი ეკაური მეტოქე. ხო რა, აქ არავის არაფერს არ დაუთოთ, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ ერთიერი ვართ და რავი, ანუ ვიც სპორტია ჩახედული, ყველა მიხვდება რომ რა სიტუაციაა ჩვენ და იანქოშვილის ორის ხა რა და კი, ნამდვილად ეს არის სპორტი, სპორტია, მეტოქეობა ვიცით რინგზე. რა თქმა უნდა, არავინ არაფერს დათმობას არ ვაპირებ, თუმცა დღეს ჩვენ გვიწევს მოკლედ ერთად ასპარეზობა. ისიც უნდა ითქვას, რომ ჩვენი მეტოქეც ქართველია, აქ ლევანის შემთხვევაში გოგა მამულაშვილი, მასთანაც არაფერი პირადული. ამჯერად რინგზე იქნება მეტოქეობა, ძალიან ვაჟკაცური, ძალიან კარგი, დარწმუნებული ვარ და რაც თავარია, ბიჭები არიან მხნეობით, შემართებით და ვაპირებთ, რომ ჩვენი სპორტული შესაძლებლობები ვაჩვენოთ ბოლომდე პროფესიონალური კრივის არეიტინგო ბრძოლებზე. აქვე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ორი დღით ადრე ჩამოვედით პრაღაში. უბრალოდ ხვდებით, იმენა ქართველი ჩამოვიდა საჭკრობა და ახაც ქართველი ხვდება. ანუ ჩვენ მიყვარს პარადი რა, რო იცოდეთ ყველამ ქართველებს. ყველგან ქართველები ვართ მოკლედ, მაგრამ დიახ, ნამდვილად პროფესიონალურ კრივში ევროპაში ქართველები ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე ანგარიშ გასაწევი ძალა ვართ და მოკლედ მეგობრებო, უნდა გითხრათ, რომ ჩვენ აქ ჩამოვედით ორი დღით ადრე. თავისუფალი დღეები გვაქვს, წონა არა გვაქვს, დასაკლები ფაქტიურად წონაში არიან ორივე ბიჭები. შესაბამისად ვისვენებთ მხოლოდ დასვენება და ძალების ისე გადანაწილება, რომ ბრძოლის დღეს ვიყოთ ძალიან კარგ ფორმაში. ამიტომ გამოსულები ვართ დღეს, გადავწყვიტეთ, რომ დავათვალიეროთ პრაღა. ჩვენთან ერთად თქვენც ნახავთ პრაღის ღირსშესანიშნაობებს, ვაპირებთ ნელ-ნელა ყველაფერი კარგად ვნახოთ, ავიმაღლოთ განწყობა და მერე გაგრძელდება უკვე ჩვენი მოგზაურობა და ჩვენს ვიდეოში აუცილებლად ნახავთ ყველაფერს. აუცილებლად მოიწონეთ ჩვენი ეს ვიდეო, გააზიარეთ სოციალურ ქსელებში, გამოიწერეთ ჩვენი Facebook-ის გვერდი კრივის სამყარო და ჩვენი YouTube-ის არხი Boxing Georgia, სადაც ძალიან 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 ბევრი ძალიან საინტერესო მასალა გელით ქართველი მოკრივეების შესახებ. აბა, წავიდეთ ბიჭებო, განვაგრძოთ გზა.
დავსეირნობთ მეგობრებო პრაღის ქუჩებში. მგონი მოგვეწონა. მაგარი ფანტასტიკა იყო. ძალიან მაგარი. თითქმის ყველაფერი რაც მნიშვნელოვანია, ნახეთ და ვაყოფილები ვართ. მით უმეტეს რომ დღეს სხვა საქმე არაფერი გვაქვს. ცოტა დავიღალეთ კიდეც, მაგრამ წავალთ ახლა ნენელა სასტუმროსკენ და დავისვენებთ. საღამო შეიძლება პატარა ვარჯიშიც კი მოვასწროთ. ნახოთ როგორი მდგომარეობა გვექნება. წესით ყველაფერი კარგად მიდის. შეგვეთყობინეს რომ ხვალ გვექნება აწონვები 4 საათზე. ჩვენ წონის პრობლემა არ აქვს, არც განწყობის პრობლემა გვაქვს, არაფრის პრობლემა არ გვაქვს და დავველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ნახოთ.
არის აწონების დღე, მეგობრებო. თუმცა სანამ მოვიწონებით მოწყენილობას რომ არ დინამიკით ვიპოვეთ, აი ეგერ დარბაზით ვიპოვეთ. ცოტა ბიჭები ხელფელს გაშლიან, მართალია წონა არ აგვაქვს და ცეკლე პირიქით მოსამატებელია, განსაკუთრებით ლევანის შემთხვევაში. ცოტანი ვართ წონაში, ნაკლებები ვართ მეორად, ის კილო ნახევრით. თუმცა ამის მიუხედავად ხელის გაშლა კაია. ვაპირებდით რომ გარეთ გავსულიყავი, ცოტა ერბინად ბიჭებს, მაგრამ ამიტომ ხელი შეგვიშალა, თუმცა აქაც კაი სიტუაცია და მგონი შესაძლებლობა რომ კარგად მოვიცხედოთ. კი, ნამდვილად და დაწყავარია განწყობა შევიქმნოთ კიდევ აი ამ ჩვენი ქართული მუსიკებით. ბაქარი არის ჩვენი დიჯეი დღეს. ხურდება, ხურდება, ხურდება სასტავი. ძალიან კარგი სიტუაციაა და რაც თავარია, არამხოლოდ ფიზიკურად, სულიერადაც ხნეობა გვემატება. და ძალიან ძალიან კარგია და წარმოადგენს ეს ყველაფერი ხვალინდელი ბრძოლის. Ой, я не могу, я не могу.
ბიჭო. მეგობრებო, მოვიდა აწონობის დრო და აი აწონობებზე პიცის ჭამით მოვიდა ლევანი. ბედნიერად რა ენახლება. იმიტომ რომ 2 კილო ზედმეტი აქვს, პროცენტ რეზერვი აქვს. ყველაფერი კარგად არის დანარჩენი. აი აქ არის უკვე დაწყებული აწონობის ცერემონიალი ჩვენი სასტუმროში. და მე მგონი კარგად წარიმართება ყველაფერი. ჩანს უნდა მოვიყვანო ეს კაც. დასრულდა ოფიციალური აწონები. ჩვენ კიდე ფასავჭა. იცის ჭამაჭამი. იმიტომ რომ ზონაში ვარ ძალიან კარგად კი არა და რეზერვებით. ასეთი წესია, რომ ახლა ოფიციალურად დაფიქსირდა წონები და დაახლოებით 3 საათში იქნება უკვე ასე ვთქვათ საჯარო აწონვა ერთ-ერთ გალერეაში, ალბათ სავაჭრო ცენტრში, სადაც უკვე იქნება face to face და რაღაც განსაკუთრებული სხვანაირი აწონვა. ასე რომ ვემზადებით საღამოსთვის, კიდე გრძელდება ჩვენი დღევანდელი ამბები. წამოიხლა კიდევ ჭამოთ რაღაცა. მოკლედ მეგობრებო, აი ესე მოვედით აი ესე სავაჭრო ცენტრში. ლევანი არის კარგი განწყობით. როგორც ყოველთვის, ბაქარსაც არა უშავს, უბრალოდ ტელეფონში რაღაც საქმეები აქვს. აი, აი, აქ არის ბაქარი. აი, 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 აგერ.
თავის საქმეებს აგვარებს, თუმცა მასაც კაი განწყობა აქვს, ჩვენც კაი განწყობა გვაქვს. აქ შეგება პირისპირ დგომები, აი ამ საავტორო ცენტრში ამზადებენ ახლა უკანასკნელ დეტალებს. შეიძლება ითქვას, რომ არაფერი ხელს არ მოშლის, გავიცანოთ ჩვენი მეტოქე, ჩვენი ქართველი გოგა მამულაშვილი, შესანიშნავი პიროვნება, ძალიან კარგი მოკრივე, თუმცა ხვალ ერთმანეთის წინაშე წარდგებით რინგზე და სუფთა სპორტული ვაჟკაცური დაპირისპირება გვექნება დარწმუნებულობა. სხვა ყველაფერი მიდის ძალიან კარგად, ლევან რა სიტყვი? ჩვენი შემართება გვაქვს აი ხასიათზე ვარ. მოკალოდ იმისა ქართველ მოწინააღმდეგეებს ხვდები. მაინც კარგი გამწყობით ვარ. ხელა ამხელა ევროპაში ვარ. ძალიანად ქართველებს მიხარს ეს. ხო, მთავარი ბრძოლა თან, მთავარი ბრძოლა ლევანის და გოგასი. წარმოიდგინეთ, ჩეხეთში მთავარი ბრძოლა ორი ქართველის ეცრუნება და მესამე ქართველი კიდე ერთ ჩეხს დაუპირისპირდება და ანუ მთავარი პერსონები ვართ ჩვენ აქ. ასე რომ მეგობრებო, ძალიან გვაინტერესებს ყველაფერი, დაუნდობელი ბრძოლა იქნება დაწინებული ვარ და ეხლა ღირსეულმა გამოიმართოს. ეხლა ნახოთ face to face.
ასე მეგობრებო, მოვედით ბრძოლების დღეა უკვე. სულ მალე დაიწყება ბრძოლები, ვიპოვეთ ჩვენი გასახდელი. თავიდან ვერ პოვობთ, მაგრამ საბოლოოდ მაინც ვიპოვეთ. მთელი შენობა შემოვიარეთ და ძილს ვიპოვეთ. აბა ბიჭო, როგორ ბრძნობთ თავს? შვილი არ ვარ. ერთადერთი რამ მოგვაქვია ბრძოლა და ესეც მოხდება. დარწმუნებული ვარ, კარგი განწყობით ვარ, სხვა შორის კაი ივენთი ჩანს, საკმაოდ კარგი სიტუაცია იქნება. დარწმუნებული ვარ და დანარჩენი ნახოთ, გადავიღებთ ყველაფერს და გაჩვენებთ. მოეჭველი უნდა გავუმართოთ. ერთი მხარეობა ის არის, რომ ქართულ ბრძოლებით კიდევ ერთხელ გავმეორებ პატივისცემა ჩვენს ლევანის მეტოქეს, გოგა მამულაშვილს. თუმცა რას ვიზავთ, ეს კრივია, ეს სპორტია, ეს თები ხდება და რინგის მერე, ბრძოლის მერე დარწმუნებული ვარ, მეგობრობა გაგრძელდება. სპორტული ინტერესი ფაქტორია. ხო, დანარჩენი რაც შეიძლება, იგივე საერთოდ ჩვენ ხედავთ ერთად ძველ მეტოქეებს, ისე და ისე ლევანის და ბაქარს, რომლებიც აი ეს ერთ გუნდში ერთად არიან, ერთად ვართ ყველა, ერთმანეთის მხარდამხარ და მოკლედ ვაპირებთ, რომ აუცილებლად ვასახელოთ საქართველო, ვასახელოთ ქართული კრივი. აბა ვნახოთ ახლა როგორ წავა დღევანდელი დღე. ამ დარბაზში სადაც ჩვენ ვართ, აქვე არის რაგბის კლუბი და საპატიო ადგილას გამოკრულია საქართველოს ნაკრების ბორჯღალოსნების მაისური, რაც რა თქმა უნდა ჩვენც ძალიან სასიყვარულოა. აი ესეთ პატივცემენ ქართულ რაგბს ჩეხები, როგორც ჩანს. სალსია მონოჟესტია ნამდვილად. საშინელება ხდება მეგობრებო, თავიდან დაიწყო აი სასწაულად რაღაც ამაზრზენი ბრძოლებით, სხვანაირად არ შეიძლება შევაფასოთ ამ შოუს დასაწყისი. არ ვიცი, მოყვარულები კი არა და დილეტანტები არა, აი რაღაცა ვიღაც ტიპები ქუჩიდან ყავთ აყვანილი რინგზე და აბრძოლებენ. თუმცა ნელ-ნელა ველოდებ კარგ ბრძოლებსაც, როგორც გითხარით ამ შოუზე იქნება კიკბოქსინგი, MMA,
პროფესიონალური კრივი და ნუ ჩვენ დავაჩვენოთ, მე მგონი კრივია, თორე და ნამდვილი სპორტული შემართება და ნამდვილი სპორტი რაც არის. თან თავიდან ისეთი სასწაული და საზიზღარი ბრძოლები დაიწყო, რომ არა მგონია, რომ ეს ყველაფერი საერთოდ ჩდებოდეს ელემენტარული სპორტული ეთიკის და სპორტის რაიმე ფარგლებში. ნასვამი და მთვრალი სპორტსმენები ნახეთ გამოსული რინგზე, არის ჯერჯერობით ხალხი არ არის მოსული, ეს არის ასე ვთქვათ შესავალი, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც გაკვირვებული ვარ სიმართლეთითაც, იმიტომ რომ საქართველოში მაგალითად ესეთ რამეს არავინ აკადრებს გაკვირვებელს, რაც ახლა თუნდაც აქ ხდება ამ რინგზე. ნახოთ ველოდების წარგზოლებს, იმიტომ რომ შოუ კარგად არის ორგანიზებული და დასთავარე საბოლოოდ ჩვენი ბრძოლა ნამდვილად მაგარი იქნება და დარწმუნებული ვარ, გადავფარავთ აი ამ ცირკს. რითაც იწყებენ, იმედი მაქვს კიდევ მეორე მარტლა ნამდვილ სპორტულ ბრძოლებსაც ვიხილავთ. მეგობრებო, როგორც გითხარით, ეს არის გოგა მამულაშვილი. ჩვენ ვისაუბრეთ გოგაზე უკვე ჩემს წინა სპიჩში, ასე ვთქვათ. ქართველი, ჩვენი ჯიგარი მოკრივე, რომელიც არის დაუმარცხებელი პროფესიონალურ რინგზე, ასპარეზობს ჩეხეთში, ჩეხეთის კლუბში, აქ ადგილზე ემზადება, აქ ცხოვრობს და დღეს არის ცოტა არაორდინალური სიტუაცია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ თუ საბედნიეროდ, ყოველ შემთხვევაში ეს არის სუფთა სპორტული ინტერესი, მეტი არაფერი, გოგა იქნება ჩვენი მეტოქე, თუმცა გავიცანით ეს სერიოზული ბიჭი ჩანს და მე მგონი რომ მეგობრობა გაგრძელდება. გოგა, პირველ რიგში მოდი გითხარი, სად დაიწყე ზოგადად ვარჯიში, რო იცოდე ჩვენ მაკრევის კომაგმა და როგორ მოხვედი ზოგადად დღემდე და ჩეხეთში რა სიტუაციაში ხარ დღესდღეობით? პირველ რიგში მინდა თქვა ის, რომ ვარჯიში დაიწყე გორში, ავთანდილ შუშეევის სახელობის კრივის დარბაზში და შემდეგ ვარჯიშობდი 20 წლამდე იმ დარბაზში. მომიწია შემდეგ ჩეხეთში გადმოსვლა და გავაგზელე ბოქსი აქეთ. თავიდან დავიწყე სამოყვარულო კრივით და შემდეგ გავაგზელეთ პროფესიონალური კრივით და შედეგათაც დღესდღეობით ვარ დაუმარცხებელი და დიდი მიზნებისკენ მივდივართ სამომავლოდ და ერთადერთი და კიდევ რაც შემიძლია ვთქვა, ვარ რეპრეზენტანტი საქართველოს და ასევე ჩეხეთის რესპუბლიკის და ამ ყველაფერს წარმოადგენ საერთაშორისო ლევეზე სოფლიოში. მადლობა დიდი. დიდი მადლობა გოგა, მართლაც აი თქვენ თორმე ნახეთ, მხოლოდ კეთილგანწყობა, მხოლოდ მეგობრობა, სპორტული ინტერესი და დაე გაიმარჯოს ღირსეულმა. წარმატებები ჩემოძმაო და გისურვებ, რომ არაერთხელ ასახელო საქართველოს მთელ სოფლიოში. მადლობა დიდი.
და ბრძოლები ხალხიც მოვიდა ნელ-ნელა მოემატა კიდევ ემატება და ნელ-ნელა წამოვიდა კარგი ბრძოლებით რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მიხარია იმიტომ თავიდან ისე დაიწყო შოუ რო ცოტა არ იყოს შოკში ვიყავი სულ მალე კი დღის მთავარ ბრძოლაში ორი ქართველი წადგება ერთმანეთის პირისპირ ლევან იაკოშვილი გოგა მამულაშვილის წინააღმდეგ სწორედ აი აქ ამ რინგზე და ქართველების შეეპყინებას უფრო მაგებს მთელი ჩეხეთი. ნახოთ ვინ გაიმარჯვებს, ჩვენ მზად ვართ. მოკლედ მეგობრებო, მთავრდება ჩვენი მოგზაურობა. ვიმყოფებით პრაღის აეროპორტში და ველოდებით ფრენას თბილისისკენ. რა შეიძლება ითქვას ჩვენს გუშინდელ ასპარეზობაზე? ცოტა არ იყოს გულდაწყვეტილები ვართ და არა იმიტომ, რომ სამწუხაროდ დავმარცხდით, მარცხი არ არის პრობლემა, პრობლემა არის, რომ ვერ შევძელით საკუთარი შესაძლებლობების წარმოჩენა. სათანადო დონეზე, სათანადოდ როგორც შეგვეძლო, გამომდინარე იქიდან, რომ არ ვიცი რა დაემართათ ბიჭებს, აი ახლაც აქ არიან ჩვენი ლომები ორივეს ბრძოლის წინ აუწია ციცხე. ძვლებში ამტრევდათ და არ ვიცი რაღაც ვირუსი, რაც ნუ ხო ფაქტიურად მანამდეც წონა ვერ აკრიფეს. ვერ ჭამდნენ სათანადოდ, რაღაც ვერ იყვნენ და თვითონ აი პიკზე გავიდა ზუსტად ბრძოლის მომენტში, არ ვიცი ენტეროვირუსია, რაღაც ვირუსი დაემართა თუ რა არის, ეს გავარკვევთ მოკლედ საქართველოში. აი ახლაც სიცხიანები არიან. ნამდვილად თავს არ ვიმართლებთ ამით, მაგრამ ეს არის რეალობა. თუმცა მიუხედავად ამისა, მე ვამაყობ ბაქარითაც და ლევანითაც, ნამდვილად ამაყოა, იმიტომ რომ ძალიან ვაჟკაცურად იბრძოლეს ორივე მათგანმა. რაც შეიძლოთ შეძლეს, მაგრამ აი კუთხეშივე მეუბნეოდნენ, რომ ფიზიკურად ორგანიზმა არ გაუშვათ რა და ესეთი სამწუხარო ფაქტი შეგვემთხვა. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ორივეს გაცილებით მეტი შეეძლო რომ ეჩვენებინა. აქვე გვინდა და მინდა მიულოცო გოგა მამულაშვილს, ჩვენს მეტოქეს, ეს გამარჯვება. რა თქმა უნდა, ჰქონდა მასთან საუბარი და მხოლოდ წარმატებებს უსურვებთ, სამომავლოდაც. ძალიან კარგი ბიჭია, დაუმარცხებლად აგრძელებს ასპარეზობას და დიდი იმედი გვაქვს, რომ ბევრს მიაღწევს და ასახელებს საქართველოს, იმიტომ რომ საქართველოს წარმოადგენს ის და ჩეხეთთან ერთად საქართველოსაც წარმოადგენს და საერთაშორისო ასპარეზზე ქართული დროშით გამოდის და ჩვენია ქართველია, გულიანი ბიჭია და წარმატებული. სხვა დანარჩენს რაც შეეხება, საინტერესო იყო ყველანაირად ეს მოგზაურობა და ზოგადად ეს მოგზაურობა უნიკალური იყო იმითაც, რომ არაერთხელ აღნიშნე, რომ უცხოეთში ქართველები წარდგენენ ერთმანეთის პირისპირ, რაც ნამდვილად არ არის ხოლმე ხშირი მოვლენა, თუმცა ამჯერად ასე მოხდა. გარდა ამისა, როგორც უკვე ერთხელ აღნიშნე, აი ორი ძალიან მაგარი მეტოქე ერთმანეთისთვის, რომ არაფერი არ აქვს დაკლებული, ერთმანეთს მხარდამხარი ბრძოდა, ერთ გუნდში ვიყავით.
და ეს არის კრივი, სწორედ ეს არის პროფესიონალური კრივი, ეს არის ჯენტლმენების სპორტი რეალურად, სადაც ყოველთვის იმარჯვებს საბოლოო ჯამში ვაჟკაცობა, საბოლოო ჯამში რაინდობა, მეგობრობა და ერთმანეთის პატივისცემა. სწორედ აი ამ პრინციპებზეა დაფუძნებული ქართული პროფესიონალური კრივი ყოველ შემთხვევაში და ამ მხრივაც მე მინდა მადლობა უთხრა ბიჭებს, რომ ძალიან ძალიან ვაჟკაცურად და ძალიან კარგად და როგორც ქართველებში გვეფერება, ისე იდგნენ ერთმანეთის გვერდში და ვიდექით ყველა ერთმანეთის გვერდში. მადლობა ჩვენს გულშემატკივრებს. ის ჩვენ გვერდით ყავით ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა. ეს ამ ეტაპზე ესე მოხდა სამწუხაროდ რას მიზეზების გამო, მაგრამ შემდეგში უფრო მეც განახეთ და დიდ შედეგებს დავდებ, როგორც მე ისევე ბაქარი. ნამდვილად მინდა დაევეთანხმო, რომ მართლა დიდი პოტენციალი აქვთ ორივეს. რაღაც რაღაც გარკვეული დასკვნებიც გავაკეთეთ. ჩვენ ერთ-ერთი ეს არის, რომ ბიჭებს შეუძლიათ უფრო დაბალ წონებში ჩამოვიდნენ და გაცილებით უფრო უკეთესად იგრძნო თავი, ეს მე მგონი აუცილებელიც არის. ყოველ შემთხვევაში თავიანთ მწვრთნელებთან ერთად ამ ყველაფერს გაივლიან. ნამდვილად მადლობა გულშემატკივრებს, რომლებიც საქართველოსთან გვამხნევებდნენ. მინდა ცალკე ვახსენო კლუბი მგლები და ბატონი მიშა ბაკაშვილი, ლევანის მწვრთნელი, რომელიც არ ვიცი, აი ყოველწუთიერად ჩართული იყო ყველაფერში, გვირეკავდა, გვამხნევებდა, ქომაგობდა შორიდან, საქართველოსთან და ყველა დეტალს ათახმებდით ერთმანეთთან და მოკლედ ძალიან კარგად მუშაობს კლუბი მგლები, მინდა ვთქვა. ძალიან კარგი მოკრივეები ყავთ და ერთ-ერთი აი ლევანი აგეთ წარმოადგენელი და სხვა ბიჭები ძალიან მაგრებია და მოვიკითხავთ აქედან ბატონ მიშას, იმსახურებს ეს კაცი უფრო და უფრო მეტ შედეგებს და დიდ შედეგებს თავისი მოსწავლეებისგან და ასეც იქნება დარწმუნებულობა. მოკლედ ბევრი რომ არ გავაგრძელოთ ქართული კრივის ხომაგებო, ჩვენ ახლა გემშვიდობები, სხვა ყველაფერი თქვენ ნახეთ დიდებული პრაღა, მშვენიერი ქალაქი და დარწმუნებული ვარ, ისევ დაბრუნდებით ჩეხეთში, კიდევ უფრო მეტი შემართებით და უკეთესი შედეგებით და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ბიჭები ისევ და ისევ ასახელებენ საქართველოს და ქართულ კრივს. ამავდროულად არ დაგავიწყოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის არხი, სახელად Boxing Georgia და ჩვენი Facebook-ის გვერდი კრივის სამყარო, სადაც ძალიან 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 ბევრი საინტერესო მასალა იდება, როგორც ქართული, ისევე სოფლიო პროფესიონალური კრივის შესახებ. ასე რომ დაელოდეთ ჩვენს მორიგ სიუჟეტებს. ნახვამდის. ახლანდის